არაფერი რა ნამდვილად, მაგრამ ჩემი გამოცდილება მრავალწლიანი აჩვენებს, რომ ამ ტიპის საუბრები არის ყოველთვის ხშირად, მაგრამ როგორც წესი რეალიზაცია ხდება იმ ფორმით, რასაც ხდება განცხადება. აფხაზური საზოგადოება მსჯელობს ამ საკითხზე, ანუ ჩამოყალიბებული არ არიან. და მათ უნდათ რაღაც მოიფიქრონ ისეთი, რომელიც უფრო მეტად მოახდენს გალის რაიონის მოსახლეობის უფრო მეტ ინტეგრაციას აფხაზურ საზოგადოებაში. მაგრამ ეს ძალიან რთული თემაა და ასე ერთ-ორ დღეში კი ერთ-ორ წელიწადში არ ხდება.